ჩემი ერთ-ერთი მიზანი იმისა, რომ დღეს თქვენ შეგხვედროდით, მოსულიყავი თქვენთან და მომესმინა თქვენი საუბარი, სწორედ ის არის, რომ მადლობა გითხრათ იმისათვის, რომ თქვენ ძალიან ძნელ გამოცდას გაუწევთ. მე ვიცი, რომ აქ მარტო მასწავლებლობა არ არის, მარტო პროფესორ მასწავლებლობა არ არის წარმოდგენილი და მარტო რექტორები, ახ არის მთელი სამედიცინო საზოგადოება საქართველოში. ამიტომ ყველა თქვენთანგანს და ყველა თქვენ კოლეგას ეკუთვნის ეს მადლიერების სიტყვები. მე რო შემოძლოს, რაღაც სხვა ფორმით გამოვხატავდი ალბათ. და სხვა შორის ეხლა მინდა გითხრათ, აი ბატონ აჭარის მინისტრმა შესანიშნავის გაიხსენა ჩვენი ისტორიიდან, ერობათა ისტორიიდან, როცა ექიმი კურნალი ამაყობდა არა მარტო იმით, რომ კურნავს ადამიანებს, არამედ იმითაც, რომ ის სახელწოდებას ატარებდა, ესეთ ღირსეულ სახელწოდებას. მე მგონი, რომ მოვიდა დრო, ისე როგორც სხვა დარგებშიც, ეროვნულმა დამოუკიდებელმა ქვეყანამ, სახელმწიფომ იფიქროს სტიმულებზე, მატერიალურ სტიმულებზე და იფიქროს, ასე ვთქვათ, როგორც ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, მორალურ სტიმულზე. ადამიანს ძალიან სჭირდება ის, რომ ის შენიშნო, მისი საქმიანობა, მისი ყოველდღიური ცხოვრება, თუ კი ის სახელმწიფოს და ქვეყნის, ხალხის სასარგებლოდ მოღვაწეობს, რომ ის შენიშნოს საზოგადოება. Ну, ახლა ალბათ რაღაც ფორმა შენიშნვის არის, სახელწოდებები, ჯილდოები, ორდენები და სხვა და სხვა. სხვადასხვა მიზეზთა გამო, მე დღეს ამაზე არ მინდა საუბარი, ჩვენ ფაქტიურად ვანგრიეთ რამდენიმე წლის განმავლობაში, ჩვენ ის, რასაც ათეული წლების განმავლობაში ვაშენებდით ეკონომიკურ პოტენციალს, ის ეკონომიკურ პოტენციალი დავანგრიეთ. და აი ამ ფონზე რეფორმების დაწყება, რა თქმა უნდა, მართლა დიდი გმირობა იყო. და ამ გმირობისათვის მადლობას მოგახსენებ. მე მიმაჩნია, რომ ჩვენ მადლიერი უნდა ვიყოთ ჩვენი მეგობრებისა, უცხოელი მეგობრების. მე მხედველობაში მაქვს საერთაშორისო საფინანსო ცენტრები, ჯანმრთელობის დაცვის საერთაშორისო ორგანიზაციები, ჩვენი მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლები, ექსპერტები, რომლებიც თვეებისა და უფრო მეტ უფრო ხანგრძლივი დროის განმავლობაში იჯდნენ ჩვენთან ერთად და ამუშავებდნენ იმ პროგრამებს, რომელსაც ჰქვია, რომელიც საბოლოო ჯამში გამოიხატა როგორც ამ ურთულესი სფეროს რეფორმა. თუ ჩვენ იქნებით ის ქვეყანა, რომელიც სწორი გზით მიდის და მიდის ასე თანამიმდევრულად და ასე გმირულად, როგორც ჩვენ აქამდე ვაკეთებდით, მე გარწმუნებთ, რომ ხარდაჭერა საფინანსო ცენტრებისა და ჩვენ დიდი მეგობრებისა საზღვარგარეთ გაცილებით მეტი იქნება. მე ვიზიტი მაქვს დაგეგმილი ამერიკის შეერთებულ შტატებში, არცეთი ვიზიტი არ ყოფილა ეს, რომ ხელსარიელი ჩამოსულიყავი. უმანით გძნობ, რომ რაღაცა იქნება. და ეს თუ რამეს ჩამოვიტანთ, რა თქმა უნდა, როგორც თელ საზოგადოებას, პირველ რიგში მოხმარდება ადამიანების გაჯანსაღებას და ჯანსაღი წესის დამკვიდრებას. და კიდევ აი ეს აუტყოფობა, რომელსაც შეიძლება მიიღოს საკმაოდ დიდი მასშტაბები. ეხლა სულ რაღაც 20 კაზზე ლაპარაკობენ, 30 კაზზე შიცთან დაკავშირებით. ანუ თქვენ იცით, უზარმაზარი ქვეყნები, უზარმაზარი პოტენციალი ებძვიან და სამწუხაროდ დიდ შედეგებს ვერ იღებენ. მე მჯერა მედიცინა მეცნიერება მივა რაღაც გარკვეულ დონემდე და შეიძლება აქაც ისე როგორც ადრეს ყვა დაავადებათა მიმართ გამოიძებნება, მაგრამ მანამდე შეიძლება ჩვენ ძალიან რთული პრობლემების წინაშე ამოვხდეთ. ისევ და ისევ აი ამ ტრანზიტთან დაკავშირებით. აქ ბევრი გამლელი, სრულიად შემთხვევითი ადამიანი და ღმერთმა იცის, რას მოიტანს და რა ინფექცია იქნება და რა უბედურება. მე ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ აი ეს ცენტრი, რომელსაც თქვენ საფუძველი ჩაუყარეთ, ის ცენტრი დადგეს ფეხზე, მომაგრდეს და მე გპირდებით ყოველმხრივ დახმარებას. თვლი, რომ ალბათ ამ პროგრამების შემდეგ, როცა ჩვენ დავიწყებთ მუშაობას ახალ ეტაპებზე მომავალში, უნდა ჩანდეს სახელმწიფოს დამოკიდებულება მედიცინის მიმართ, როგორც სწორედ აი ესეთი დარგის მიმართ, სადაც საქართველოს შეუძლია, ასე ვთქვათ, დიდ სახელმწიფოებს გაუთანაბრდეს თავისი პოტენციალი. და მე შემთხვევით არ ვთქვი ამას წინათ, რომ და არ ვთხოვე ჩემ კოლეგებს, რომ ჩვენ საჭირო უნდა გავხდეთ.
პირველ რიგში ჩვენი რეგიონებისათვის. Მე ვიცი ცენტრალური აზიის ქვეყნებში თქვენ იცით რომ ჩვენ ძალიან სწრაფად ვავითარებთ ჩვენ ურთიერთობას ამ ქვეყნებთან, ძალიან ბევრს სურს ჩამოვიდეს და აქ შეიძინოს ეს ურთულესი და უძნელესი პროფესია, საპატიო პროფესია. მე ასევე ვიცი რომ ჩვენ როგორც ჩვენ ახალგაზრდებს, ისევე ჩვენ მეზობლებს აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, თურქეთიდან განსაკუთრებით ძალიან დიდი სურვილი, ირანიდან ძალიან დიდი სურვილი აქვს აქ საქართველოში შეიძინონ ცოდნა, გამოცდილება და ეზიარონ ამ ხელოვნებას. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენები სწავლენ, ჩვენი შვილები, შვილიშვილები სწავლენ ამ ქვეყნებში სწავლიან, მაგრამ მე მინდა ისეთი დონე შეიქმნას საქართველოში, ისეთი დონე და ამის საფუძველი ჩვენ გვაქვს, რომ ჩვენ ერთ-ერთი ცენტრი ვიყოთ. თუ უფრო ფართე, ასე ვთქვა, თუ უფრო ფართე მასშტაბით არა, ყოველ შემთხვევაში რეგიონალური მასშტაბით მაინც. მინდა თქვენ ყველას, ყველა თქვენთან განს კიდევ ერთხელ გითხრათ მადლობა იმისათვის, რომ დღეს მოგზანდით აქ. თქვენ პატივი ვცე თქვენ და თაყვანი ვცე თქვენ პროფესიონალის. მე ვიცი რომ აქ მართლაც უმაღლესი რანგის პროფესიონალები არიან დამოყრილი და გისურვოთ ის, რომ აი ასეთივე დიდი პასუხისმგებლობით, როგორც თქვენ მოეკიდეთ საქართველოში რეფორმების ჩატარების, გატარების საქმეს, ასეთივე პასუხისმგებლობის მქონე ახალგაზრდობა აღზარდოთ. უმაღლესი რანგის პროფესიონალები და ღირსეული მოქალაქეები, საქართველოს ღირსეული მოქალაქეები. პროფესიონალიზმი გადაწყვეტს საქართველოს განვითარების ბედს. არა მარტო სხვა შორის თქვენ ისი თვითონ პროფესიონალიზმის ფასი აქ ცალკეულ დარგებზე ილაპარაკებს, მიმართულებებზე და სხვადასხვა, მე ამაზე არ გავრცელდები. ერთადერთი დარგი საქართველოში რო გონიათ რომ არავითარი პროფესიონალიზმი არაა საჭირო, ყველა შეუძლია იყოს პროფესიონალი, ეს არის პოლიტიკა. აი პოლიტიკაში შეგიძლია არაფერი არ იცოდე და ან არსად არ გიმუშავია და გააქვს პრეტენზია რომ პრეზიდენტი გახდე და ან რაღაც ასეთი ამის გავს. ექიმებს ეს სენი არა აქვს. თლათ უცოდინარი კაცი ფეხს ვერ მოიკიდებს, ნამდვილად ვერ მოიკიდებს ფეხს. და მე მინდა სწორედ აი ეს გისურვო თქვენ, ის რა თქვენ გაქვთ, ეს სიმდიდრე, უზარმაზარი სიმდიდრე ჩვენი დროისთვის, მაღალი დონე პროფესიონალი, უმაღლესი დონე პროფესიონალიზმისა, აი ეს პასუხისმგებლობა, სიყვარული, მისწრაფება, შრომის უნარი და სურვილი შრომისა, გადაცეთ იმ თაობას, რომელსაც თქვენ ზრდით. გისურვებს წარმატებებს და ბედნიერებას. მადლობა.